Teleradio Compania Georgian Times is წარმოგიდგენთ. Shinagan Sakmeta Saministrosa da Georgian Times is ერთობლივ პროექტს. Არქივის უცნობი ისტორიები. Საქართველოს გასაბჭოება. 1921 წლის 25 თებერვალი. 1920 წლის აპრილში ბოლშევიკურმა რუსეთმა ამიერკავკასიაში სამხედრო ინტერვენცია დაიწყო. Azerbaijanis საბჭოთა რესპუბლიკად გამოცხადდა. Წლის დეკემბერში ბოლშევიკებმა საბჭოთა ხელისუფლების დამყარება სომხეთში შეძლეს. ამიერკავკასიაში დამოუკიდებელი სახელმწიფო მხოლოდ საქართველო დარჩა. Ნათელი იყო, რომ წითლების შემდგომი სამიზნე ჩვენი ქვეყანა იქნებოდა. Წლის 26 იანვარს დიდმა ბრიტანეთმა, საფრანგეთმა და მსოფლიოს სხვა წამყვანმა ქვეყნებმა საქართველოს დამოუკიდებლობა იურიდიულად აღიარა. საქართველო საერთაშორისო საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი გახდა. წლის 6 თებერვალი საქართველოს დეიორე აღიარებასთან დაკავშირებით დასვენებისა და ზეიმის დღეს გამოცხადდა. Რუსთაველის გამზერზე სამხედრო აღლომი მოეწყო, რომელსაც მთავრობის წევრები და დიპლომატიური მისიის წარმომადგენლები დაესწრნენ. Რუსეთის წითელმა არმიამ სომხეთის მხრიდან ბორჩალოს ნეიტრალურ ზონაში განლაგებულ ქართულ ჯარზე მიიტანა იერიში. ქართულმა ჯარმა სასაზღვრო ბრძოლებში მძიმე მარცხი განიცადა. Საბჭოთა რუსეთმა აზერბაიჯანის მხრიდან მეორე ფრონტი გახსნა. Საბჭოთა ჯარებმა საქართველოს დედაქალაქს პირველად შეუტიეს. Თბილისის მისადგომებთან მძიმე ბრძოლები დაიწყო. თბილისში გამოცხადდა სამხედრო მდგომარეობა. Ცენზურა დაწესდა პერიოდულ გამოცემებზე. Აიგრძალა კრებებისა და მიტინგების მოწყობა, სპირტიანი სასმელებით ვაჭრობა. Აპატიმრებდნენ სპეკულანტებს, დეზერტირებს, ჭორებისა და პანიკის გამგრძელებელ პირებს. Მიუხედავად მასირებული შეტევებისა, წითელმა არმიამ ქართული დაცვის ზღუდე ვერსად გაარღვია. Თუმცა წითლებმა რიცხობრივი უპირატესობით ისარგებლეს, ფრონტი გაწელეს და დედაქალაქის დამცველთა ალყაში მოქცევის საფრთხე შექმნეს. წლის 24 თებერვალს ალყაში მოქცევის საშიშროების გამო მთავარსარდალმა გიორგი კვინიტაძემ თბილისიდან მცხეთისკენ უკან დახევის ერთპიროვნული გადაწყვეტილება მიიღო. Კვინიტაძის ბრძანების შესაბამისად ქართულმა არმიამ უკან დახევა დაიწყო. წლის 25 თებერვალს შუა დღისას საქართველოს დედაქალაქში წითელი არმიის მოწინავე რაზმები შემოვიდნენ. –
კავკასიის ფრონტის სარდალმა ვლადიმერ გიტისმა კრემს თბილისის აღების თაობაზე შეტყობინება გაუგზავნა. გადამწყვეტი ოპერაცია, რომელიც 24 თებერვლის დილას დაიწყო, დღესდილით თბილისის აღებით დასრულდა. წითელი დროშით, მოღეღილ ყელით, თეთრ ცხენზე მჯდომი, ნაბიჯით ნელით, შემოდიოდა სიკვდილი ცელით, თოვდა და თბილისებურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი.